აბა რას აკეთებ ახლა? კაროჩე, ეხლა მე ვაკეთებ ჩიჟი-პიჟის. არა, მართლა ესე ქვია. პროსტა ამ შემთხვევაში რაღაც არ დამხვდა ხელსაწყოები და ვჩარეჩობ მარტო დანით და მერე ჩანგადიოდი, მაგრამ არ იცი ჩიჟი-პიჟის გაკეთება? უყურე გიორგი, საერთოდ subscribe მიეცი ძმო. აი შოუმენი. აი ეს ყველაფერი უნდა მოხდეს საერთოდ გადიტყნიანებულ ხელებით. ამიტომ თუ ხელს არ გივადება პომიდორი უფრო სწორად, არ უნდა იჭრეს, ძირს დავადეს, გაჭიანდეს. ანუ უფრო გემოსაძლევს. ეს ჩემი რეჟისორი მარტო გინდას რომ კამერა უნდა გქონდეს და დაიძიოს. კადრში კარგად არჩევა. კაროჩე, ხა რაც ცარიელი ხარეხა ჩავჭრი, არა პრობლემა. რა? მე დავჭდები. ჩანს დაში მაგედანაც რეჟისორმა დავშდებიო. ან დიდი წამის გამო ვერ მივექცევა და ადამიანი ვარ, მე გამიგიძო. აი წამოდგა რაღაც 5 წუთი გავქაჩაო, მერე დავჭდებიო, დავიგდები ჩემი გაჭირება ვარ, არა ვარ. ყველა ყოფილი ვარ ქალბატონი მიწოდაში და დავჭირვებია. კაი ხო, გადავა.